მოგესალმებით, სულფასო ტელემაყურებლებო, დინამო არენიდან. დღეს გამართება ვიტალი დარასელიას სახელობის საერთაშორისო ტურნირის ფინალური მატჩი, მატჩი რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან დინამო კიევი და ალკმაარი, წინა ტურნირის გამარჯვებული, რომელმაც ამ სეზონშიც მოახერხა ფინალში გასვლა. ძალიან საინტერესო წარიმართა მთელი ტურნირი. ჯგუფური ეტაპი ორ ჯგუფად დაიყო. ვეტერანი ფეხბურთელები, ოთარ გაბელია მაგალითად, დააჯილდოვებს საუკეთესო მეკარეს. Ну ჩვენ წინასწარ არ გეტყვით, უკვე ცნობილია რა თქმა უნდა, თუ ვინ გახდა საუკეთესო მეკარე, საუკეთესო ფეხბურთელი და ასე შემდეგ. ნელა მას ყველაფერს გავიგებთ. ოთარ გაბელია დააჯილდოვებს საუკეთესო გოლკიპერს, საუკეთესო მცველს დააჯილდოვებს თენგი სულაქველიძე, საუკეთესო ბომბარდირს ვლადიმერ გუცაევი. Ასევე დაჯილდოვდება ტურნირის აღმოჩენა საუკეთესო გოლის ავტორს გამოვავლენთ და საუკეთესო ფეხბურთელს, რა თქმა უნდა, რომელსაც იმ დიდი დინამოს კაპიტანი ალექსანდრე ჩივაძე დააჯილდოვებს. Უნდა აღინიშნოს, რომ თერთოდო ტრენების სერიაში ახალ ვერც ერთმა მეკარემ ვერ გამოავლინა საკუთარი შესაძლებლობები. მეს ბეიკერმა 4-ვე თერთმეტე ტრიანი გაუშვა, ხოლო ის ორი თერთმეტე ტრიანი, რომელიც ალკმაარის ფეხბურთელებმა დაარტყეს და გააცუდეს, არც ერთი არ იყო მეკარის დამსახურებით გაკეთებული. აი ააგდეს თავიანთი ერთ-ერთი სამწვრთნელო შტაბის ერთ-ერთი წევრი. რაც შეეხება იმ ორ თერთმეტე ტრიანს, სწორედ ნიჰინგმა საერთოდ ძელს გაარტყა ბურთი, ხარიხას მოარტყა, ხოლო გემელმა საერთოდ ააცილა ბურთი კარს. ველოდებით დაჯილდოების ცერემონიალს თასს აღმართავს კიევის დინამო. ჩვენი რეპორტაჟის შემდეგ კიდევ ერთხელ შეგახსენებ, დაიწყება გადაცემა იმედის ფსონი. დიმიტრი ობულაძეს ხედავთ თქვენს ეკრანებზე, რომელიც გაუძღვება ამ ღონისძიებას, დაჯილდოების ღონისძიებას. ბედნიერი კიეველები, რომლებიც ალბათ გამარჯვებულის რანგში დაბრუნდებიან მომავალ წელს ტურნირზე. არჩილ კეკელია თქვენს ეკრანებზე, დინამოს აკადემიის დირექტორი და ასევე აი ამ ტურნირის, ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირის დირექტორი, მთავარი ორგანიზატორი. ბატონი არჩილ კეკელია. აქვე არიან, რა თქმა უნდა, ალექსანდრე ჩივაძე, თენგის სულაქველიძე, ვლადიმერ გუცაევი, ადამიანები, რომლებიც დააჯილდოვებენ, როგორც გითხარით, ფეხბურთელებს, ოთარ გაბელია და გრიგოლ ცაავა. დიდი დინამოს დიდი ფეხბურთელები. აკი კიევის დინამოს დიდი დროშა გამოიტანეს. უნდა შევაჯამოთ ალბათ ტურნირი. შესანიშნავი თამაშები ვიხილეთ აკადემიაში, იყო რამდენიმე მოსაწყენი შეხვედრას, თუმცა უმეტესწილად ძალიან სანახაობრივი და გახსნილ ფეხბურთს უყურებდა აკადემიაში მოსული გულშემატკივარი. რაც შეეხება ორგანიზების დონეს, თბილისის დინამომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მონაწილე გუნდებს არანაირი პრობლემა არ შექმნოდათ. ისინი ამისად მადლობაც უნდა გადაუხადო ყველამ, ყველამ მადლობა გადაუხადა. ჩვენ მქონდა სიგრძე უშვებდით დღიურებს და ყველამ მადლობა გადაუხადა თბილისის დინამოს პრეზიდენტს რომან ფიფიას და რა თქმა უნდა მთლიანად გუნდს და პერსონალს. დინამოსა და დინამო კიევისა და დინამო ზაგრების დელეგაცია ცხოვრობდა ვიტალი დარასელიას სახელობის აკადემიაში, ამის საშუალება იქ არის, ამის პირობებიც. სხვა გუნდები, ინტერი, სხვები გადანაწილებული იყვნენ პრესტიჟულ სასტუმროებში, ამისი პრობლემა არანაირი არ იყო. უცოდროდ ყველაფრით ისინი დარჩნენ კმაყოფილები და კარგად მომზადებულები და უბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებს და იმ ჩემპიონატებს, სადაც ისინი იღებენ მონაწილეობას. ისტორიაში ჩაიწერება, რომ კიევის დინამომ მოახერხა ამ მეორე გათამაშების მოგება, დაამარცხა წინა ტურნირის ჩემპიონი ალკმაარი. მიუხედავად იმისა, რომ ალკმაარი დაამარცხდა, ეს ვთქვით ჩვენ რეპორტაჟის მიმდინარეობისასაც და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ ჯერჯერობით მაინც საერთო ჯამში ამ ორი ტურნირის საუკეთესო გუნდი არის, რა თქმა უნდა, ჰოლანდიური ალკმაარი. ახლა კი იწყება უკვე დაჯილდოების ცერემონიალი. ცნობილი ჰანგები ევროპას, ჯგუფი ევროპასი, რა თქმა უნდა. საბოლოო ათვლას დაიწყო.
მომავალ წელს იმედია უფრო მეტი გუნდი მიიღებს ამ ტურნირში მონაწილეობას და რაც თავარია სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვლენ ეს გუნდები. უნდა აღინიშნოს რომ ტურნირი იყო კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს რომ ტურნირი იყო მაღალ დონეზე ორგანიზებული და ყველა მონაწილე დარჩა კმაყოფილი. აი გამოდიან ის გუნდები რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს კლევანდელ ტურნირზე მოედანზე. Კიდევ ერთხელ გამეორდებ ბელგიური გენტი, თურქული ტრაბზონსპორი, იტალიის ინტერი, აზერბაიჯანის გაბალა, რა თქმა უნდა ჩვენი თბილისის დინამო, ო ფინალისტები კიევის დინამო და აზალკმაარი. ყველა გუნდმა და ზაგრების დინამო რა თქმა უნდა. ყველა გუნდმა მაქსიმუმი გააკეთა იმისთვის, რომ ამ ტურნირზე მაღალი დონის ფეხბურთი ეჩვენებინა. შესაბამისად მომავალ წელს იმედია უფრო კარგად უფრო მომზადებული ჩამოვლენ ეს გუნდები და უფრო კარგ ფეხბურთს შემოგთავაზებენ. დავველოდოთ დაჯილდოების ცერემონიალის დაწყებას. გამოვიდნენ გუნდები მოედანზე. ეს კი პატარა დინამოელები კადრში. მოიტალი და არასელი უმცროსსაც ხედავდით. ვეტერან ფეხბურთელს ასევე. ვეტერან დინამოელს. და ის ჯილდოები, რომლებიც გადაეცემათ მოთამაშეებს. დარხასიაძე არიან. ვლადიმერ კუცავი და თენგიზ ულაქველიძე რა თქმა უნდა. ამ ტურნირს ყავდა არაერთი მხარდამჭერი და არაერთი სპონსორი, რისთვისაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ მათ და სწორედ ეს ვეტერანი ფეხბურთელები, ჩვენი ლეგენდები ამ კომპანიების წარმომადგენლებთან ერთად დააჯილდოვებენ გამორჩეულ მოთამაშეებს. მოუსმინოთ დიმიტრი ობოლაძეს. აპლოდისმენტები ტურნირის მონაწილე გუნდებს რა თქმა უნდა. ვისაც არ გესმით ალბათ ისმის, მაგრამ მაინც ვთქვათ, დიმიტრი ობოლაძე საუბრობს იმაზე, რომ დაწესებულია სხვადასხვა ჯილდოები. ტურნირის საუკეთესო მეკარე. ვალენტინ მორგუნი, დინამო კიევის გოლკიპერი, ჩემპიონი გუნდის გოლკიპერი გახდა ტურნირის საუკეთესო გოლკიპერი. ნამდვილად იმსახურებდა ვალენტინი ამ პრიზს, მან ორი გოლი გაუშვა. როგორც გითხარით, მთლიანად ტურნირზე და ეს იყო ძალიან კარგი ნამდვილად. აი, ტაშით შეხვდნენ მისი თანაგუნდელები ვალენტინის ამ წარმატებას. ოპა, ესე ბუა და ოთარ გაბელია. ავერცის წარმომადგენელი და ლეგენდარული მეკარე დინამო თბილისის ოთარ გაბელია აჯილდოვებენ ვალენტინ მორგუნს საუკეთესო გოლკიპერს წლევანდელი ტურნირის. ახო დავიმახსოვროთ ეს სახელები და გვარები ვაკო აუცილებლად. ვინიცის მორგუნი არც შეეროულ მომავალში უკრაინის ნაკრების კარის დარაჯი გახდეს მაგალითად. რომელიმე ევროპულ კლუბშიც კი ვიხილოთ კიევის დინამოდან წასული. დაიმსახურა მორგუნმა ნამდვილად ეს პრიზი. საუკეთესო მცველი, რომელსაც დააჯილდოვებს ბატონი თენგიზ ულაქველიძე და კომპანია ნაკადულის წარმომადგენელი ნუცა ქავთარაძე. კვენტინ დეკერსი ალკმაარიდან გახდა საუკეთესო მცველი. დეკერსი დღევანდელ შეხვედრაში და არა მხოლოდ დღევანდელ შეხვედრაში ასპარეზობდა მესამე ნომრით.
ის გახდა სწორედ საუკეთესო მცველი ამ ტურნირის. ახლა უკვე ბორსები ბომბარდირი ჯერია. ნაბა ვნახოთ. ბომბარდირი რომელიც უკვე ცნობილია იაროსლავ ნატოლსკი. ხუთი გატანილი გოლით. კი ბატონო. საუკეთესო ბომბარდირი. Iaroslav Nadolski, are un hot bombardier, este ca o cate superbutelit si hois. Am turnul istan, ragasa cu iriaru, mazda ajulovs, Vladimir Butsaevi, VTB Banktan, da, Gheorghi Barkalai, asta ne iertat. Sau cate bombardier, am turnul istan, Iaroslav Nadolski, Vladimir Butsaevi, da, Gheorghi Barkalai, atunci când se granips. Compania VTB წარმოადგენელი. Anu საუკეთესო მეკარე კიევის დინამოდან, საუკეთესო ბომბარდირი კიევის დინამოდან, საუკეთესო მცველი ალკმაარიდან. Ტურნირის აღმოჩენა ეს არის საინტერესო პრიზი ძალიან. Belgiali fehmurtoli, Gentis fehmurtoli, romanul meu ipova este prezid, mas Tbilisi fehmurtis federații, dan Grigol Sava, da, care a trebuit să sportis, ahal gazardul, sakmete, sakalako, samsa hurden, Irakli, Gulava, da, Gil Doeben, Vlad Novinčanovi, Gentis fehmurtoli, gahta, turnevis, armucena. Aia se meti. Sota ca ucurta, ce e prezid, mi-tom rom. Ის ფინალისტი არ ყოფილა, თუმცა მესამე ადგილზე გავიდა გენტი და გრიგოლ ცაავასგან, ირაკლი გულავასგან მიიღო სიმბოლური სამახსოვრო საჩუქრები. ვლად ნოვინჩანოვი გენტიდან ტურნირის აღმოჩენა გახდა. ტურნირის საუკეთესო გოლი. მართლაც Beuri lamazi goli gavida. Ki batonu. Gheorghi Moistrapishvili. Romelats martla zalyan lamazi goli gaitana. Gabalat tsinaamde gadmogdebuli burti erti shekhebit gaushva da sajarimus garidan sheasrula ayam peghmurtelma Gheorghi Moistrapishvilma, romelis erteti lideria Dinamo Tbilisis. Vitali Daraselia უმცროსი აჯილდოვებს მას კომპანია გაგრა პლუსის ხელმძღვანელ გია წარმოადგენელ უპროსწორად გია მახათაძესთან ერთად. დაიმსახურა მოისტრაფიშვილმა ნამდვილად ამ გოლის ამ პრიზისთვის, ამ ეს პრიზი დაიმსახურა ნამდვილად მოისტრაფიშვილმა, ძალიან ლამაზი გოლი იყო. სავარაუდოდ ტურნირის დასრულების შემდეგ იქნება ტოპ 10 გოლი აუცილებლად. და ახლა უკვე ყველაზე მთავარი საუკეთესო ფეხბურთელი, რომელსაც დააჯილდოვებს დინამო თბილისის ლეგენდარული დინამო თბილისის კაპიტანი ალექსანდრე ჩივაძე და კომპანია ტოიოტას წარმომადგენელი ირაკლი გურჩიანი. მაქსიმ ზაბღოროდნი დინამო კიევიდან გახდა საუკეთესო მოთამაშე ვიტალი დარასელიას სახელობის რიგით მეორე საერთაშორისო ტურნირის. Sau da pe uli chans, mem goni. Sau vei rodni. Kievi Dinamos, Kievi Dinamos meuțe numeri. Romelits gahta saucetesu am turnirze. Ai es saucetesu fehmurtelebi, nominatsiaši gamarjobulebi, dganan sponsorebis banertan. Kidev ertkhel saucetesu mekare Valentin Morguni, saucetesu mtsveli Quentin Dekersi. Alkmaaridan, საუკეთესო ბომბარდირი იაროსლავ ნადოლსკი კიევის დინამოდან, ტურნირის აღმოჩენა ვლად ნოვიჩანოვი გენტიდან, საუკეთესო გოლის ავტორი გიორგი მოისტრაფიშვილის გოლი გახდა საუკეთესო გოლი, რომელიც მან გაბალას გაუტანა და აგერ საუკეთესო ფეხბურთელიც გავიგეთ მაქსიმ ზავგოროდნი, რომელიც კიევის დინამოს ღირსებას იცავდა, კიევის დინამოს 20 ნომერი. Ახლა კი კულმინაცია, დააჯილდოვებენ გუნდებს მედლებით და საბოლოოდ თასის აღმართვა ღირსეული ჩემპიონი მეორე საერთაშორისო ტურნირის, ვიტალი დარასელიას სახელობის მეორე საერთაშორისო ტურნირისა.
Kievis Dinamo. Mesame adgili, da? Ce să mai misat Brinjaus medlebi. Belgiuri Genti. Ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი უდავოდ გენტი, რომელსაც ბევრი მოიაზრებდა დღეს ფინალში და ბევრი ამბობდა იმას, რომ მოიგებს საერთოდ ამ ტურნირსო, ამდენს ვერ მიაღწია გენტმა, თუმცა იმედია კიდევ ნახავთ ამ გუნდს ან სხვა გუნდს, რა მნიშვნელობა აქვს უბრალოდ გენტს, ანუ სხვა გუნდში გულისხმობ იმას, რომ სხვა ასაკის თბილისში და კიდევ ექნება გენტს იმის შანსი, რომ მოიგოს ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირი. Arcel Kekelia ajildoebs Gents. Samakhsoro, mesame adgili Gentistvis zalyan kargi fekhburti itamasha Gentva, tuntsa ai samtsukhard nakhvertinalshi damartsnen Azalkmaartan 2-0.